გალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ისევ ვთამაშობთ Car Parkings. მე დღეს არ გადავიღებ სერიებს, გადავიღებ ფულის აგროვებას, რადგანაც სერიებში მე ის ჯიპი, ერთი ჯიპი მომპარეს, ძალიან მიყვარს ეგ ჯიპი და მითხრეს, რომ 3 მილიონად მოგცემთ, თუ არ დავშლით და გავყიდითო. და მინდა რომ ჯერჯერობით სერიებს ცოტა თავი დავანებო და გადავიღო ფულის აგროვებების ეპიზოდები რა. და როცა ავაგროვებთ 3 მილიონს, მაშინ დავბრუნდებით ისევ სერიებზე და გადავიხდით იმ ფულს და ჯიპიც ისევ დაგვიბრუნდება რა. ეხლა მე მაქვს 1,680,000, ესე იგი გვჭირდება ჩვენ 1,500,000, ამას რამდენი ვიდეო დასჭირდება არ ვიცი, მაგრამ რამდენიც არ უნდა დასჭირდეს, გადავიღებთ ჩვენ მაინც. კაი, ხო, ეს გავხსნათ, ჩამოვწიოთ დეში და ოქ წავედით. ხო, ეს მუსტანგი იყო დაღუნული რა, ეგეთი ფერი ქონდა რაღაცნაირი რა და ცოტა გავალამაზე, აქ შუშაც დამტვრეული რო ქონდა, ეგეც მოვაშორე, ახალი დისკებიც ჩავუსვი და გავაცისფრე და ეს ზოლები გავუკეთე რა. და ძალიან მომწონს ეხა. მოდი აბა, ჯერ არ ვიცი როგორ უნდა ავაგროვო ეს ფული, მაგრამ ხო, ვიყიდე ბიზნესები. ერთი ბიზნესი, ორი ბიზნესი ვიყიდე. ერთი თოვლიან გზაზე სახლთან, ჩემ სახლთან და მეორე ვიყიდე აი ეგ City ერთში. აი აქ და აქ აგროვდება ხოლმე ფული რა. ნახეთ, აგე. უკვე 22,000-ია, მოდი ავრუღოთ. დავეტაკე ეს არ უშავს. და აგე ეხა გვაქვს 700,000-მდე ავედით, აი. წავედით ეხა თოვლიან გზის ბიზნესთან. კარგით, რომ მივალ დაგიბრუნდებით, რომ ვიდეო გრძელი არ გამოვიდეს, თორე ძალიან დიდი როცა არის ვიდეო, არ იდება ხოლმე რა. და როცა მივალ თოვლიან გზაზე, დაგიბრუნდით მეგობრებო, მოვედით თოვლიან გზაზე. და ვნახოთ ეხლა აბა ბიზნესში რამდენი დაგვხდება. რომ კიდე ავიღოთ ცოტა ფული. აქაც 22,000 ძალიან კაი, აბა მოდი ავიღოთ. და ეხლა მოიცა აბა რამდენი გვაქვს? 725,000. ძალიან კაი. აქ მოდი ცოტა სახლიც ვნახოთ, შევიაროთ სახლთან რა. ხო, და სხვათა შორის, ვისაც გაინტერესებთ, ჩემი ქემრის რა მოუვიდა. აი ჩემი სახლი, ჩემი სახლი. ჩემ ქემრის რა მოუვიდა. წინა ეპიზოდს თუ უყურებდით, დამირეკეს, რომ ჩქარა არიან, რომ ცოტა მატორზე აქვს პრობლემა, შეიძლება აფეთქდესო რა. და მე უცებ შემთხვევით წავედი ჩქარა. წავიღოთ ბანი. ანუ შემთხვევით წავედი ჩქარა რა. და მანქანას ამოსდიოდა ბოლი, მეთქი არ აფეთქდეს, გადმოვედი რა. არ აფეთქებულა. თან ხელოსანთან ვიყავი ახლოს რა, მივიყვანე. და არ ვიციო რა, თუ გაკეთდებაო რა. არ ვიცი, შეიძლება აღარც გაკეთდეს საერთოდო. ძალიან დიდი პრობლემა აქვს რა, ანუ ვისაც გაინტერესებს სულ თავიდან რატო დაემართა ეგეთი ამბავი, გადადით მეორე ეპიზოდზე. ამას გავცდი. ანუ ხო, გადადით Car Parking-ის სერიების მეორე ეპიზოდზე რა. ვიღაცა მანქანამ დამართა ეგეთი რაღაცა. და ხო რა, შეიძლება აღარც გაკეთდეს და რავი, აბა იქნება მე მაინც არ მგონია რომ არ გაკეთდება, მაგრამ რავი, ცადოთ რა მაინც. ვცდიო ხელოსანმა, ვეცდები რომ გავაკეთო, მაგრამ ცუდ მდგომარეობაშიაო ძალიან უკვე. შეიძლება საერთოდ გავყიდო, მაგრამ თუ გაფუჭებული იქნება, ვინ იყიდის? ნახოთ ერთი, აბა აქ რამდენი დაგვხვდა.. ამ ბიზნესში. ერთის ბიზნესში. 1500, მოდი ამას არ ავიღებ ჯერ. ხო, ისე მე და ჩემმა მეგობარმა თოკო აღმოვაჩინეთ ერთი ლეველი. ხო და დამავიწყდა, მე თქვა გამომიწერეთ, დამილაიქეთ ვიდეო და დამიკომენტარეთ რა. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს და კიდე ძალიან დიდი თხოვნაა, რომ გამოიწეროთ ჩემი მეგობარი თოკო, აწერია თოკო გეიმერ ინგლისურად დიდი ასოებით და გამოიწერეთ. ძალიან ცოტა აკლია 100 გამომწერამდე. ძალიან ცოტა. ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ცოტა აკლია ძალიან და გადადით მის ვიდეოებზე რაღაც საინტერესო გახდა უფრო რა და უყურეთ. ის car parking-ს თამაშობს. მაგრამ არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერაც. კაი, ისე მე ეხა ხო მე და თოკომ აღმოვაჩინეთ ესეთი ლეველი. მე-13 ლეველი არის. აგერ ლეველები. აი ეს არის და ეს გამატებს ძალიან ბევრ ფულს, ნახეთ. უბრალოდ ეს კაი ხანი არ გამივიდე. აი ეს შედიხარ და ნახეთ რამდენ ფულს გაძლევთ. 3000 გაძლევს მე მგონი, ანუ თუ უფრო ცოტა დროში გაიარეთ, ხო? აი მაგალითად ნახეთ ეხლა მალე გავიარო. უფრო მეტს გაძლევთ რა. დროზეც არის აქ დამოკიდებული. ეხლა ცოტა დიდხანს მოვუდი, ნახეთ. და ესე რომ სულ რეპლეის ვაჭირო ერთი, ბევრჯერ რო გავაკეთო ცოტა, შეიძლება 2 მილიონამდე მაინც ავიდეთ რა. აი 3300, ეხლა უფრო მალე ვიზავ და უბრალოდ ეს შედიხარ და რამდენ ფულს გაძლევთ. აი. ხო, ამაზე მე გავლა მქონდა 4 წამი და 5 მე მგონი და ეხ გავიარე 10 წამში და 4. კაი, ცოტა ბევრს რო გავივლი. დაგიბრუნდით მეგობრებო. მე მოკლედ ფული ვიშოვე იმ ლეველით. 300 000-ზე მეტი ვიშოვე, ხო ქონა 1 700 000. ეხლა გვაქვს 2 700 000. ესე იგი 307 000 ვიშოვეთ. და ეხლა გავაკეთებ ორი ბიზნესი ხო მაქვს თოლიანზე და აქ სითიერთში. ჩასვლა ჩამოსვლას გავაკეთებ და მერე დაგემშვიდობებით რა. აი წავედით ეხლა დრო რო აღარ დავკარგოთ, ჯერ მოდი ვნახოთ აქ რამდენი არის რა და მერე წავიდეთ იქ. აი აბა ვნახოთ ერთი რამდენი არის. აუ დავეჯახე. აი აი აქ ვარ. 2400. აი ცოტა არის ეგ და მოდი ჯერ აი ეგ წავიდეთ. ხო ის სხვათა შორის დამავიწყდე ეხა ვიდეოს რო ვიღებდი, აღარ ვლაპარაკობდი. ხო, სხვათა შორის ეხა ხო? ერთი კითხვა მაქვს თქვენთან რა. ოუ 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 ოუ. რა დამიმართა, არა უშავს. ანუ დიდ ვიდეოებს ვერ ვიღებ რა, აი 16 წუთიანი მაგალითად არ იდება ჩემ YouTube არხზე და ხო არ ვიცი რისი ბრალია, იქ რეკორდერის ბრალია თვითონ. რა შვება რატო აუხსნს? ანუ თვითონ დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო. ხო, წეღან რაღაცა გამიჭედა. ხო და რას გეუბნებოდით, ანუ არ იდება რა დიდი ვიდეოები. X რეკორდერის, ანუ ხო არ იცით თქვენ X რეკორდერის ბრალი არის თვითონ თუ ჩემი YouTube არხის სუსტი ხო არა, ანუ 16 წუთიანი მაგალითად არ იდება რა. მაქსიმუმ, რავი, მე მგონი 13 წუთი, 13 წუთიანზე დიდხნიანი არ მიდევს და რავი, აბა, თუ იცით, რავი, დამიწერეთ კომენტარებში. აგერ მოვედით. ნახოთ, აბა, ეხლა რამდენი დაგვხვდა. აუ, თოვლი რო არის, ზრიალებს მანქანა. 2700, ისეთი არაფერი. კაი, წამო, ეხლა მაინც ითიში წავიდეთ. განქოთ ვნახოთ რამდენი დაგვხვდა. მომნიშნო თუ არ ამერიოს გზა. და იქ რომ მივალ დაგემშვიდობებით რა. წავედით. მანამდე კი მეგობრებო გამიწერეთ, არ ხერით დამილაიქეთ ვიდეო, დამიკომენტარეთ. ხო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ თუ რატომაც ვაგროვებ 3 მილიონს, რადგან მე მომპარეს GP სერიებში, დამირეკა ვიღაცა ბანდიტმა, თვითონ მიაწერია ბანდიტი გელაო თუ რაღაცა რა. დამიბარა ჯართში, რომ შენი მანქანა ჯართში ჩავაბარეთო, მოგვეწონაო და თუ ფულს არ გადაგვიხდიო, მაგ მანქანას ნაკურწებად დავუშვით და ისე გავყიდით და ვეღარავის ვეღარ იპოვიო. მოკლედ დამემუქრა. და ეხლა გადავწყვიტე რომ ეგ ფული მეშოვნა რა. და მაგისთვის არა ხო და მაგისთვის რავი დავდებ ეს ფულის შეგროვებას, ვთქვი კიდეც სერიალებში რა. აქ რამდენია? 4200. კაი, მოდი მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით, ეს მანქანა გასარეცხი და დანტვრევია, უცებ გავრეცხოთ მოდი და მე დაგემშვიდობებით. გაიდეთ ხა. ხო. და დაგემშვიდობებით, ამით არ დაგავიწყდეთ, არ ხირთი ამოწერა ვიდეოს დალაიქება, დაკომენტარება და ასევე გამოიწერეთ თოკო გეიმერ, თოკო გეიმერი რა. აბა ნახვამდის და ხო, შეგახსენებთ რომ ჩემი ვიდეო იდება ოთხშაბათს და შაბათს. აბა ნახვამდის.